როგორ აკეთებს ახლა ეს Q აი ამ დავალებას. მოკლედ, მრავალსტრიქონიანი კომენტარი ზევით, ერთსტრიქონიანი კომენტარები, speed equals სიჩქარე არის 5 მითითებული, შემდეგ ფუნქცია არის შექმნილი, ფუნქციაში ეს არის გაწერილი. Pen-up-ი აი აქედან იწყებს Q მუშაობას, აიღოს კალამი, შემდეგ set position-ი რომ წავიდეს ამ პოზიციაზე, ანუ 0 და 200, ანუ ზევით ავიდეს, შემდეგ შემოbrunდი მარჯვნივ, ეგ ნიშნავს რომ ქვევით გამოიხედე, იმიტომ რომ საწყის პოზიციაში Q მარჯვნივ იყურება, შემდეგ გამოიძახე ეს ფუნქცია, რომელიც აი ამას აკეთებს და ამ ფუნქციას გავარჩევ, შემდეგ set position-ი, როდესაც ამ ფუნქციის გაკეთებას დაასრულებს, ანუ ქვევით ჩამოვა, set position-ში მერე გადადის ისევ -200 და 0, ანუ ამ პოზიციაზე გადადის. შემდეგ left-ი მოbrunდი 90 გრადუსით და ისევ გამოიძახე ეს ფუნქცია. ანუ აქედან წამოვიდა ისევ აი აქ. ახლა თვითონ ფუნქცია რას აკეთებს? სვლადია შექმნილი count-ი, რომელიც 0-ს უდრის და რაში დაგვჭირდება აი აქ? გავიგებთ. შემდეგ 16 ჯერ გაიმეორე აი ეს კოდი. ახლა 16 რაში გვჭირდება? დავთვალოთ 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13 14 15 და 16. ესე იგი დადე კალამი, წადი წინ, აი ამ წერტილზე ვართ ახლა წარმოვიდგინეთ ამ წერტილზე ვართ. დადე კალამი, წადი წინ, მოbrunდი მარჯვნივ 90 გრადუსით, ანუ შემოbrunდა აქეთ, აი ამ მიმართულებით. და თუ count-ი, ანუ ეს პროცენტი ნიშნავს ახლა დანაშთვას. ახლა დანაშთვა რას ნიშნავს? count-ი რომ გავყოთ 2-ზე და ნაშთი ტოლი იქნება 0-ის. მაშინ გააკეთე pen size იყოს 5. ესე იგი 5 იყოს size, ანუ ზომა ამ ხაზის და გააგრძელე ისევ ეს კოდი. ახლა აქ ახალი არის დანაშთვა. ანუ count-ი თავიდან ხომ უდრის 0-ს. თუ count-ი, ანუ 0 გაყოფილი 2-ზე ნაშთი არის 0, მაშინ pen size კალმის ზომა იყოს 5. თუ მსხვილი იყოს ეს ხაზი, თუ წვრილი. ამას გამოსავსებლად. შემდეგ წადი 10 პიქსელით წინ, ანუ აი ამ წერტილიდან აქეთ წამოვიდა 10 პიქსელით, შემდეგ 20 პიქსელით დაბრუნდა უკან, აი აქ, შემდეგ ისევ წინ წავიდა, ანუ აქ წავიდა წინ, წამოვიდა უკან, დაბრუნდა ისევ წინ, აი ამ შუა წერტილზე მოვიდა და კალმის ზომა გახადა 1. მოbrunდა მარცხნივ, აიღო კალამი და count-ი გახადა 1-ით მეტი. ანუ თავიდან თუ 0 იყო, აქ count-ი გახდა 1. შემდეგ 1 რომ გააკეთა, ხომ ჩამოვიდა, მერე იწყებს ისევ თავიდან, ხო? pen down-ი გააკეთა, ისევ 25 პიქსელით წავიდა წინ. შემდეგ right-ი მოbrunდა მარჯვნივ, ანუ ამ მხარეს მოbrunდა და ისევ ამ if-ს ეკითხება, თუ count-ი გაყოფილი 2-ზე ნაშთი არის 0, ანუ აქ ხომ 1 გახდა უკვე, როდესაც ეს გააკეთა, count-ი გახდა 1-ის ტოლი. 1 რომ გავყოთ 2-ზე ნაშთი 0-ის ტოლი არ არის 1-ის ტოლი, ამიტომ pen size 5 აღარ გახადა და გააგრძელა ამ მოქმედებების გაკეთება. ესე იგი ზუსტად ეს აკეთებს, რომ აქ ზოგჯერ მსხვილი არის, ზოგჯერ წვრილი არის, ხო? ამ ეს ხაზები. ამიტომ ყოველი კენტი ხაზი არის მსხვილი, ლუწი ხაზი არის მეორე, მეოთხე, მეექვსე წვრილი ხაზები. შემდეგ იგივე საკეთებს უბრალოდ აქ რომ ჩამოვა, გადადის ამ პოზიციაზე და იგივე საკეთებს აქაც. აქ დასამახსოვრებელი ერთი ის არის, დანაშთვა არ იყო, აქამდე შემოსული დანარჩენი, ეს კოდი დანაშთვის გარეშე გაკეთებული გვაქვს წინა სავარჯიშოებში. Next, დავაჭიროთ, გადავიდეთ შემდეგ დავალებაზე.